ასე გვექნება გათამაშება. თამაშდება მრავალფუნქციური ხელის ბლენდერი. ჩვენ შევიძეთ ელექტრონულად და კურიერი მოგიტან სახლში საქართველოს მასშტაბით, ნებისმიერ ადგილას. უკვე შეთანხმებულები ვართ ონლაინ გაყიდვების მაღაზიასთან, რომელიც ელოდება გამარჯვებულს, რომ ნიფტი შევისყიდოთ. თუმცა თქვენ შეგიძლიათ ეს ხელის ბლენდერი შეცვალოთ იგივე თანხის ფარგლებში სხვა რომელიმე კულინარიულ ნიფტში, როგორც არის შოფერი, ასევე მიქსერი ან სხვა რომელიმე თქვენთვის სასურველი ნიფტი, რომელიცაც უფრო მეტად ისურვებით. გათამაშების პირობები მარტივია. პირველი პირობა რისი ფოთლებია. ეს დიდი და პატარა ფოთოლი. და კომენტარებში დაწერთ მხოლოდ ორი ფოთლის სახელწოდება. მეორე პირობა უნდა გამოწერილი გქონდეთ ან ახლა უნდა გამოიწოროთ ჩვენი YouTube არხი. ამავ დროს თქვენ არხზე გამოწერები ხილვადი უნდა გქონდეთ, რომ ჩვენ ვნახოთ და დავწნოდეთ ამაში. მესამე პირობა გააზიარეთ ეს ვიდეო თქვენ Facebook გვერდზე და კომენტართან ერთად ატვირთეთ ლინკი თქვენი Facebook გვერდისა. ეს დაგვეხმარება ასევე თქვენი გამარჯვების შემთხვევაში თქვენთან კონტაქტში. კონკურსი დამთავრდება 10 დღეში, 17 დეკემბერს საღამოთ და მე დავაკომენტარებ კომენტარების ქვევით, რომ კონკურსი დამთავრებულია. იმ შემთხვევაში, თუ რამოდენიმე უწერია სწორი პასუხი, რა ფოთლებია ესენი, ეს სუყელა გამარჯვებული ამოიკრიფება მათი სახელები, ფურცლებზე დავწერთ და ჩავყრით ყუთში და 18-ში პირდაპირ ეთერში ამ ყუთიდან შემთხვევითობის პრინციპით ამოვიღებთ გამარჯვებულის სახელს. შეგიძლია დააკომენტაროთ რამოდენიმეჯერ. გათამაშების იდეა დაგვებადა ერთ-ერთი ტორტის გასაფორმებლად თეთრი შოკოლადისგან, რომ დავამზადოთ ფოთლები, გამოვიყენეთ რომელიღაცა ხის, ბუჩქის, ყვავილის და ასე შემდეგ, რომელიღაცა ფოთოლი, რომლის დახმარებითაც გავაკეთეთ ეს ფოთლები და ღებვის პროცესში მომივიდა ასეთი იდეა, რომ მომეწყო გათამაშება რისი ფოთლებია. ელოდებით, ძალიან მოხარული ვარ, რომ ახალი წლების წინ ასე ჩემი რაღაც წვლილი შევიტან. ყველას გისურვებთ წარმატებებს და მე ძალიან მოხარული ვარ ამ გათამაშებისა თქვენთან ერთად.